almayabilir miyiz? Bir beso eleman. Tamam çok. Ik heb geen zin in zomaar daar iets over te spreken met die zaal. Want als moeder dat ze moet zien. Ah, ziekte. Schuimt een blad. Ძალიან მოკლე ხანში დაიწერა და ასევე ძალიან მოკლე ხანში დაიდგა ეს პიესა, სადაც 5 დღეში. პიესა არის ადამიანებზე, რომლებიც მიდიან რაღაც რეალითი ან მსგავსი ტიპის შოუებში და რა შეიძლება მათ დაემართოს ამის გამო. საერთოდ რაღაც სატირა ამ თემაზე. ჩვენ შევარჩიეთ დრამატურგია და მიზნად დავისაყეთ, რომ დრამატურგია გახდეს პოპულარული და სწორედ ამიტომ გადავწყვიტეთ, რომ მონოპიესების ფესტივალი ჩაგვეტარებინა ბათუმში. ასევე ამ პროექტით ხელს უწყოთ ახალგაზრდა ხელოვანებს ერთმანეთთან კომუნიკაციის დამყარებაში და საზოგადოებას მოუწოდებთ, რომ მიაროს თეატრი და დაინტერესდნენ ხელოვნებით.